ფეხების ჯანმრთელობა ძალიან მნიშვნელოვანია მობილობის, წონასწორობისა და დამოუკიდებლობის შესანარჩუნებლად. სწორი კვება ხელს უწყობს კუნთების ჯანმრთელობას, ძვლების სიმტკიცესა და სისხლის მიმოქცევას, რაც აუცილებელია ფეხების ნორმალური ფუნქციონირებისთვის. მოდით ვნახოთ 6 პროდუქტი, რომლებიც სპეციფიური საკვები ნივთიერებების გამო თქვენთვის შევარჩიე. პირველი არის ორაგული. ის ზოგადად ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი და სასარგებლო საკვებია, მაგრამ ჩვენი დღევანდელი თემიდან გამომდინარე ის მდიდარია რა ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავებით, ამცირებს ანთებას სახსრებში და კუნთებში, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხანდაზმულთათვის, რომლებსაც შეიძლება ფეხებში სიმძიმის შეგრძნება ან ართრიტი აწუხებდეთ. ომეგა-3 ხელს უწყობს კუნთების აღდგენას, რაც ფეხის კუნთების მასის შენარჩუნებას ეხმარება. ის ასევე მაღალი ხარისხის ცილის წყაროა, რომელიც აუცილებელია ასაკთან დაკავშირებული კუნთების დაკარგვის, იგივე სარკოპენიის თავიდან ასაცილებლად, რომელიც ფეხებში სისუსტის ხშირ მიზეზს წარმოადგენს. გარდა ამისა, ორაგული D ვიტამინის შესანიშნავი წყაროა. ეს უკანასკნელი კი ხელს უწყობს კალციუმის შეწოვას ძვლების გასამაგრებლად და მოძრაობის დროს მოტეხილობის რისკს ამცირებს. ხანდაზმულებს შეუძლიათ ისიამოვნონ გრილზე შემწვარი, ხუმელში გამომცხვარი ან მოხარშული ორაგულით, მაგალითად, სალატში მწვანე ფოთლებთან ერთად ან ორთქლზე მომზადებულ ფილე მიირთვან ბოსტნეულთან ერთად. კვირაში 2-3 პორცია საკმარისია. მეორეა მაწონი. ის შესანიშნავი არჩევანია ხანდაზმულთათვის ცილის მაღალი შემცველობის გამო, რომელიც ხელს უწყობს კუნთების შენარჩუნებასა და აღდგენას, რაც გადამწყვეტია ძლიერი ფეხებისთვის. ერთმა პორციამ შეიძლება 20 გრამამდე ცილა მოგაწოდოთ, რაც კუნთის მილევის შესანიშნავი პრევენცია იქნებოდა. ის ასევე მდიდარია კალციუმით, რომელიც ამაგრებს ძვლებს და ხელს უშლის ოსტეოპოროზს, რაც ხანდაზმულთა შორის ხშირი პრობლემაა და გავლენას ახდენს ფეხების სტაბილურობაზე. გარდა ამისა, მაწვნის პრობიოტიკები ხელს უწყობს ნაწლავის ჯანმრთელობას, აუმჯობესებს საკვები ნივთიერებების შეწოვას, რაც კუნთებისა და ძვლების ჯანმრთელობისთვის ვიტამინებისა და მინერალების ეფექტურად გამოყენებას უზრუნველყოფს. ხანდაზმულებს შეუძლიათ მაწონი საუზმეზე ახალი კენკრის დამატებით ან სოუსებში მწვანილებთან, სალათასთან ერთად მიირთვან. მომდევნო პროდუქტია ისპანახი. ის სავსეა ვიტამინებითა და მინერალებით, რომლებიც ხელს უწყობენ ფეხების ჯანმრთელობას. შეიცავს მაგნიუმსა და კალიუმს, რომლებიც ხელს უშლიან კუნთების კრუნჩხვებსა და სპაზმებს, რაც ხშირი პრობლემაა ხანდაზმულთათვის ფიზიკური აქტივობის დროს. მაგნიუმი ასევე ხელს უწყობს კუნთების მოდუნებას, ხოლო კალიუმი ეხმარება კუნთების სწორი კუმშვის შენარჩუნებას. ისპანახი უზრუნველყოფს რკინის მიწოდებასაც, რომელიც აუცილებელია კუნთებში ჟანგბადის მიწოდებისთვის, რაც თავის მხრივ ფეხებში სამოძრაოდ და ფიზიკური დატვირთვისთვის აუცილებელი ენერგიის მიწოდებას უზრუნველყოფს. მისი ანტიოქსიდანტები, როგორიცაა C ვიტამინი და ბეტა-კაროტინი, ამცირებენ ანთებას და კუნთოვან ქსოვილებს ოქსიდაციური სტრესისგან იცავენ. საამისოდ ისპანახის უზარმაზარი რაოდენობის მიღება აუცილებელი არ არის. ის შეგიძლიათ უმად სმუზებში ან სალათებში ჩაამატოთ. ან ნაზად ორთქლზე მოამზადოთ, რომ საკვები ნივთიერებები დაიცვათ. სასურველია მისი C ვიტამინის შემცველ პროდუქტთან, მაგალითად პომიდორთან ერთად მიღება, რომ მისგან რკინის ათვისება გაგიადვილდეთ, რაც თქვენს ფეხებს ენერგიისთვის სჭირდება. ჩვენს სიაში მომდევნო ნუშია. ის მდიდარია E ვიტამინით, რომელიც კუნთოვან უჯრედებს ყოველდღიური მოძრაობის შედეგად გამოწვეული დაზიანებისგან იცავს. ნუში არსებული მაგნიუმი ხელს უწყობს კუნთების ფუნქციონირებას და ამცირებს სპაზმებს, ხოლო ჯანსაღი მონოუჯერი ცხიმები ფიზიკური აქტივობებისთვის, როგორიცაა სიარული ან კიბეებზე ასვლა მდგრად ენერგიას უზრუნველყოფს. ნუში ასევე ზომიერი რაოდენობის ცილას შეიცავს, რაც ხელს უწყობს კუნთების შენარჩუნებას. ხანდაზმულებისთვის კარგი იქნებოდა ყოველდღიურად დაახლოებით 1 მუჭა ნუში მიირთვან. უმარილო, ნედლი ან ოდნავ მოხალული ნუში საუკეთესოა ზედმეტი ნატრიუმის თავიდან ასაცილებლად, რამაც შეიძლება სითხის შეკავება და სისხლის სწორი მიმოქცევის შეფერხება გამოიწვიოს. ღეჩვის სირთულის მქონე ხანდაზმულთათვის ნუშის კარაკი შესანიშნავი ალტერნატივაა, რომელიც შეიძლება მაგალითად შვრიის ფაფას შეურიონ, ან პურზე გადასმული მიირთვან. ნუშის რეგულარული მოხმარება ხელს უწყობს ფეხის კუნთების გამძლეობას, თანაც ძალიან პრაქტიკული სასუსნაოა. კარგი იდეა მაქვს 2 სასარგებლო და სასიამოვნო რამ შეგიძლიათ შეათავსოთ. 1 მუჭა ნუშით შეიარაღდით და სასეირნოდ წადით. სადმე ბუნებაში ჩამოჯექით და ისუსნავეთ. თან სიმწვანითა და სუფთა ჰაერით დატკბით. რა სიტყვით, ხომ კარგად ჟღერს? თქვენი ფეხების მაგიერ მეგიპასუხებთ, რომ არათუ კარგად ჟღერს, მათი ჯანმრთელობისთვის უკეთეს ვერაფერს იზამთ. ნუშის ყოველდღიურ მოკლე სეირნობასთან კომბინაცია ფეხების ჯანმრთელობისთვის მის სარგებელს მხოლოდ გააძლიერებს.
მომდევნო პროდუქტია კინოა. ეს მარცვლეული ძლიერი ფეხებისთვის მრავალ სარგებელს გთავაზობთ. ის უზრუნველყოფს რთულ ნახშირწყლებს მდგრადი ენერგიისთვის. კინოა ასევე ცილის შესანიშნავი წყაროა, რომელიც ყველა 9 აუცილებელ ამინომჟავას შეიცავს. ეს ხელს უწყობს კუნთების აღდგენასა და ზრდას, რაც გადამწყვეტია ხანდაზმულთათვის კუნთების დაკარგვის წინააღმდეგ საბრძოლველად. მაგნიუმითა და კალიუმით მდიდარი, კინოა ხელს უწყობს კუნთების ფუნქციონირების რეგულირებას და სპაზმების განდაგიცავს, ხოლო მისი მაღალი ბოჭკოვანი შემცველობა ჯანსაღმონელებასა და საკვები ნივთიერებების შეწოვას ეხმარება. შეგიძლიათ კინოა ბოსტნეულთან ან მჭლეთ ცილასთან ერთად მიირთვათ. ან თუნდაც როგორც საუზმის ფაფა, ხილით მოამზადეთ. ის ადვილად მზადდება და ჯანმრთელობის სარგებლის მოსატანად კვირაში 2-3 პორციად საკმარისია. კარგად გარეცხვა არ დაგავიწყდეთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ყველაფრისა იმ ხანდაზმულთათვის, რომლებსაც დიეტური შეზღუდვები აქვთ, კინოა გლუტეინს არ შეიცავს და ადვილად მოსანელებელია. მომდევნო ჩვენ სიაში კვერცხია. ის ცილის ერთ-ერთი საუკეთესო წყაროა, რომელიც შეიცავს ლეიცინს, ამინომჟავას, რომელიც კუნთების ცილის სინთეზს სტიმულირებს და ამით ფეხის კუნთების მასის შენარჩუნებას ეხმარება. კვერცხი ასევე მოგაცვდით ქოლინს, რომელიც ხელს უწყობს ნერვების ფუნქციონირებასა და კუნთების კოორდინაციას, რაც აუცილებელია წონასწორობისა და მობილურობისთვის. მისი D ვიტამინის შემცველობა ხელს უწყობს კალციუმის შეწოვას, ამაგრებს ძვლებს ფეხის მოძრაობის მხარდასაჭერად. მიიღე მოხარშული ან ომლეტის სახით ბოსტნეულთან ერთად, როგორიცაა ისპანახი ან პომიდორი, დამატებითი საკვები ნივთიერებებისთვის. კვირაში 3-4ჯერ 1 ან 2 კვერცხი მიირთვით. მინიმალური ცხიმით მოამზადეთ, რომ გული არ დაგიტვირთოთ. ხანდაზმულთათვის, რომლებსაც ქოლესტერინი აწუხებთ, გირჩევთ ერთ მთლიან კვერცხს მეორე კვერცხის ცილა დაუმატოთ და ასე ცილის სარგებლით ქოლესტერინის მომატების გარეშე იხეიროთ. ზოგადად უახლესი კვლევებით დადგენილია, რომ კვერცხის გულში არსებული ქოლესტერინი უმეტეს შემთხვევაში სისხლში ქოლესტერინის დონის მნიშვნელოვან ზრდას არ იწვევს და არ ზრდის გულის დაავადებების რისკს ჯანსაღი ადამიანებისთვის. კვერცხის ცილა კი ქოლესტერინს საერთოდ არ შეიცავს, მაგრამ ძალიან მაღალი ხარისხის ცილის წყაროა. თანაც კვერცხი ადვილად ასათვისებელია, რის გამოც ის ხანდაზმულთათვის იდეალური პროდუქტია. ჩამოთვლილი საკვების სარგებლის მაქსიმიზაციისთვის აუცილებელია არა მარტო ჩამოთვლილი პროდუქტების მიღება, არამედ მათი მრავალფეროვან კვებაში რეგულარულად ჩართვა. გარდა ამისა, სასარგებლოა ჯანსაღი კვების ნაზვარჯიშებთან ან მოკლე სეირნობასთან კომბინაცია. ეს კუნთებისა და ძვლების ჯანმრთელობას გააძლიერებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საკმარისი სითხის მიღება. ეს ხელს უწყობს კუნთების ფუნქციონირებას და ხელს უშლის სპაზმების წარმოშობას. ხანდაზმულები, რომლებსაც დიეტური შეზღუდვები ან გარკვეული სამედიცინო მდგომარეობა აქვთ, კვებაში ცვლილებების შეტანამდე მკურნალ ექიმს უნდა დაიკითხონ. პორციის კონტროლი მნიშვნელოვანია წონის მატების თავიდან ასაცილებლად, რამაც შეიძლება ფეხების ზედმეტი დატვირთვა გამოიწვიოს, ამიტომ საკვების ზომიერი პორციები უნდა დაიცვათ. კვება, რომელიც მდიდარია ორაკულით, მაწონით, ისპანახით, ნუშით, კინოათი და კვერცხით, მნიშვნელოვნად აძლიერებს ხანდაზმულთა ფეხების ჯანმრთელობას, ხელს უწყობს მათ მობილობასა და დამოუკიდებლობას. ეს ჩამოთვლილი საკვები გთავაზობთ ცილების, ჯანსაღი ცხიმების, ვიტამინებისა და მინერალების ნაზავს, რომლებიც მიზნად ისახავს კუნთების ჯანმრთელობას, ძვლების სიმტკიცესა და სისხლის სწორ მიმოქცევას. ამ საკვები ჩამონათვალის რეგულარულ, დაბალი დატვირთვის ფიზიკურ აქტივობასთან კომბინაცია დაგეხმარებათ ყოველდღიური აქტივობებისთვის და ცხოვრების უფრო მაღალი ხარისხისთვის ფეხების ჯანმრთელობა შეინარჩუნოთ. ასაკის მატებასთან ერთად ფეხების პრობლემები, როგორიცაა კუნთების სისუსტე, კრუნჩხვები ან სისხლის მიმოქცევის გაუარესება, ხშირ შემთხვევაში გავლენას ახდენს მობილობასა და დამოუკიდებლობაზე, რაც თავის მხრივ მნიშვნელოვნად აუარესებს საპატიო ასაკში მყოფი ადამიანების კეთილდღეობის შეგრძნებას. ჩვენ აქ შემოგთავაზეთ პროდუქტების ჩამონათვალი ფეხების ჯანმრთელობის მხარდასაჭერად, ფოკუსირებული ისეთ საკვებ ნივთიერებებზე, როგორიცაა ცილა, მაგნიუმი, კალიუმი და ანთების საწინააღმდეგო ნაერთები. ყოველი მათგანი ადვილად მისაღები და ადვილად მონელებადია, თან სავსეა ინგრედიენტებით, რომლებიც ხელს უწყობს კუნთების სიძლიერეს, ძვლების ჯანმრთელობასა და სისხლის მიმოქცევას. ჯანმრთელად იყავით ქართველებო. გემშვიდობებით მომავალ საინტერესო ვიდეომდე. კარგად ბრძანდებოდეთ.